კიდევ ერთხელ მოგესალმებით თქვენ უყურებთ ვახოს ანაიას ამბებს 19 საათზე. საქართველოს შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის ვანო მერაბიშვილის წინასწარი პატიმრობა გამოყენებული იქნა არამხოლოდ იმისთვის, რომ ის სხვადასხვა დანაშაულთან დაკავშირებით გონივრული ეჭვის საფუძველზე პასუხისგებაში მიეცათ, არამედ პროკურატურამ ის გამოიყენა როგორც დამატებითი შესაძლებლობა ბერკეტის მოსაპოვებლად იმ გამოძიებებთან მიმართებით, რომლებიც დამოუკიდებელ საქმეებზე მიმდინარეობდა, მათ შორის ექს-პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ განაცხადა ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლომ 14 ივნის გამოტანილ განაჩენში. შედეგად სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა, რომ დაირღვა ევროპის ადამიანის უფლებათა კონვენციის მე-18 მუხლი, უფლებების შეზღუდვათა გამოყენების ფარგლები, მე-5 მუხლის პირველ პუნქტთან ერთად თავისუფლებისა და პირადი ხელშეუხებლობის უფლება. საქართველოს იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი კი ამბობს სტრასბურგის სასამართლომ შავით თეთრზე თქვა, რომ მერაბიშვილის წინასწარი პატიმრობა, რომელიც დაიწყო 2013 წლის მაისში და დასრულდა 2014 წლის თებერვალში, ანუ 2 წელიწადზე მეტი ხნის წინ, არის კანონიერი. აქედან გამომდინარე, ეს იყო ჩვენთვის მთავარი და ეს მიღწეული. ასევე სასამართლომ თქვა, რომ პირველი ორი გადაწყვეტილება წინასწარი პატიმრობის შესახებ ქართველმა მოსამართლეებმა დასაბუთებულად გამოიტანეს. მერაბიშვილის საქმესთან დაკავშირებით და სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებაზე დღეს ბევრი კომენტარი გაკეთდა, მათ შორის ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის ლიდერების მხრიდან. განცხადებები და შეფასებები არის განსხვავებული და ჩვენ ახლა წარმოგიდგენთ ამ კომენტარებს. ერთ კომენტარს ნაციონალური მოძრაობიდან, ერთს ქართული ოცნებიდან. მაგრამ იმან რაც მოხდა დღეს, საბოლოოდ წერტილი დაუსვა და აღარ დატოვა ადგილი არცერთი კითხვის ნიშნისთვის. დიახ, უკვე არა ჩვენი შეფასებით, არა პოლიტიკოსების შეფასებით, არა მხოლოდ საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასებით, არამედ სტრასბურგის სასამართლოს ოფიციალური გადაწყვეტილებით ვანო მერაბიშვილი გახლავთ პოლიტიკური პატიმარი. მე მოუწოდებ საქართველოს ხელისუფლებას, გამოიჩინოს ადეკვატურობა და საკუთარ ბოღმას ნუ გადააყოლებს საქართველოს ევროპულ მომავალს. სტრასბურგის სასამართლომ დღეს გაავრცელა ოფიციალური განცხადება, რომლის სათაურში სიტყვასიტყვით არის აღნიშნული, რომ ივანე მერაბიშვილის წინასწარი პატიმრობა იყო როგორც კანონიერი, ისე დასაბუთებული. უნდა აღინიშნოს, რომ სტრასბურგის სასამართლომ მხოლოდ წინასწარი პატიმრობის მიზანშეწონილობასა და ამ პერიოდში მერაბიშვილის უფლებრივ მდგომარეობაზე იმშელა. სასამართლოს კითხვები არ აქვს მერაბიშვილის ბრალეულობასთან დაკავშირებით. შესაბამისად, სასამართლოს გადაწყვეტილება არავითარი ფორმით არ ცვლის ივანე მერაბიშვილის სამართლებრივ მდგომარეობას. ნაციონალური მოძრაობის განცხადება იმის თაობაზე, რომ სტრასბურგის სასამართლოს აზრით თითქოს ივანე მერაბიშვილი პოლიტიკიდან მისი ჩამოშორების მიზნით იქნა დაკავებული, არის მტკნარი სიცრუე. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებით ივანე მერაბიშვილის წინასწარი პატიმრობა შეფასდა როგორც კანონიერი და დასაბუთებული. გადაწყვეტილების არცერთ ფრაზაში მინიშნებაც კი არ ხვდება მერაბიშვილის შესაძლო პოლიტიკურ პატიმრობაზე. ჩვენ დღეს პოლიტიკურ სპექტრს და არამხოლოდ პოლიტიკურ სპექტრს, არამედ ადვოკატებს, იურისტებს ვესაუბრებით ამ საკითხზე. ახლა ჯერ მოვისმენთ პოლიტიკურ შეფასებას. ზურაბ აბაშიძე, თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი, იქნება ჩვენი სტუმარი და შემდეგ უკვე დისკუსიის რეჟიმი გვექნება სხვა სტუმრებთან ერთად, რომელთაც მოგვიანებით წარმოგიდგენთ. ბატონ ზურაბ, მოგესალმებით, გმადლობთ, რომ გვერთვებით პირდაპირ ეთერში. საღამოშიდობის ვახობი, ვესალმებით ჩვენ ტელემაყურებელს. ბატონ ზურაბ, ნაციონალური მოძრაობა ვანო მერაბიშვილს ისევე როგორც ადრეც ახლაც უწოდებს პოლიტპატიმარს. ქართული ოცნება კი ამას არ ეთანხმება, ეს ყველასთვის ცნობილია მათი პოზიციაც. აი, თავისუფალ დემოკრატებს რა პოზიცია გაქვთ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ? რას ფიქრობთ, რამდენად პრობლემური შეიძლება გახდეს საქართველოსთვის ეს საკითხი? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ არა მარტო ქართული ოცნება, არამედ თავისუფალი დემოკრატები არასდროს არ თვლიდით და არ ჩავთვლით მომავალში, რომ ვანო მერაბიშვილი გახლავთ პოლიტპატიმარი ამ ქვეყანაში. ეს არის პრინციპული თემა ჩვენთვის და ესედაც დარჩება. უბრალოდ ვინ უწყობს ამას ხელს, რომ ეს ესე მოხდეს? ამა თავისთავად კარგად გამოაჩინა თავისთავი როგორც ქართულმა ოცნებმა, ასევე ნაციონალურ მოძრაობამ, ბუნებრივია და ერთ მნიშვნელოვანი რამ უნდა ითქვას. რომ იპირობებში, სადაც სასამართლოს ხელმძღვანელობს მურუსიძე, სადაც პროკურატურას ხელმძღვანელობს შოთაძე,
იუსტიცია სულ ოკეანიდან. ქვეყანაში არის არაფორმალური მართველობა. Სწორედ აი მის შედეგია რა გადაწყვეტილებაც მიიღო დღეს სტრასბურგის სასამართლომ. 3 მოთხოვნიდან 2 დააკმაყოფილა, მე-5 და მე-18 კონვენციის მუხლებით ცნო ამ შემთხვევაში მერაბიშვილი დაზარალებულად და მის მიმართ გამოყენებული ამ შემთხვევაში დააკმაყოფილდა რომ 4000 ევრო დაუნაზღაურდეს მას კომპენსაცია. Და ასევე ორ ადვოკატს 8000 ევრო. ეს არ არის შედეგი აი ამ ხელისუფლების, რომელმაც მოახერხა ის, რომ შეიძლება გახდეს საფუძველი იმისა, რომ ვანო მერაბიშვილი სტრასბურგის სასამართლო მომავალში იდეაში შეაფასოს როგორც პოლიტპატიმრად. ეს არის სწორედ ამ ხელისუფლების დამსახურება, მინდა გითხრათ, ამ ხელისუფლების არაკომპეტენცია, არაკვალიფიციურობა, რაც კიდევ ერთხელ მეტად აშორებს საზოგადოებას. უნებრევია და რაც უფრო მეტად უქმნის საზოგადოებას უნდობლობას და ეს არის უბრალოდ ძალიან სამწუხარო, ძალიან გულდასაწყვეტი ფაქტი და სწორედ რის წინააღმდეგაც ვიბრძოდით და რისი განცდაც ჰქონდათ ახო საზოგადოებას რომ ქვეყანაში დამკვიდრდებოდა სამართლიანობა, რომ ქვეყანაში აღარ მოხდებოდნენ ციხეში უდანაშაულო ადამიანები, მათ შორის კაგრეთ წოდებული კაბელების თემაზე დაკავებული ადამიანი, რომელსაც 7-7 წელიწადი მიუსაჯდა ასეთივე სასჯელიოს დღეს ბატონ ივანე მერაბიშვილსაც. ეს მეფიქრობ არაადეკვატურია, არასამართლიანობაზე აღარ არის საუბარი. გაცდა ყველა ჩარჩოებს, მე ესე მგონია, ესე ვფიქრობ ჩვენ თავისუფალი დემოკრატები და რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ყველა ვინც კანონის წინაშე, ვინც კანონი დაარღვია, ვისაც მიუძღვის დანაშაულში წვლილი, აუცილებლად ყველამ უნდა აქოს კანონით პასუხი. უბრალოდ ამ ხელისუფლებამ პირდაპირ გეტყვით, რომ ეს ვერ მოახერხა და არც ამიშნო გააჩნდა და არც უნარი და ეს კარგად დავინახეთ ჩვენ თითოეულმა ჩვენთაგანმა, მათ რიცხვი იმ ადამიანებმა პირველ რიგში, ვინც ვიბრძოდით სწორედ აი ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის წინააღმდეგ. ბატონ ზურაბ, ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ავლებდნენ დღეს პარალელს ტიმოშენკოსთან დაკავშირებით. თქვენი აზრით, რა გაგრძელება შეიძლება მოყვეს ამას საერთაშორისო დონეზე? არსებობს იმის შესაძლებლობა, რომ დასავლეთიდან სულ უფრო ხშირად მოვისმინოთ პოლიტიკური განცხადებები ევროპის სხვადასხვა სტრუქტურიდან, რომ მერაბიშვილი არის პოლიტიკური პატიმარი? ეს არაერთხელ მოგვისმენია მცდელობა იმისა ევროპარლამენტში, რომ ამაზე ყოფილიყო ხშირად საუბარი, რომ ეს ნარატივი მოგლეთ ეწოდებული, რომ ის გავრცელებული იყო მთელი ევროპის მასშტაბით და მეორე სოფლიოს გადადებოდა, რომ ბატონი მერაბიშვილი გახლავთ პოლიტპატიმარი, ამის თელობა არსებობდა გუშინაც, არსებობს დღესაც და ხვალაც იარსებებს ამ ხელისუფლების პირობებში. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომელსაც არ აქვს კომპეტენცია, არ აქვს უნარი იმისა, რომ ადამიანებს, რომელმაც ჩაიდილეს დანაშაული, დაუმტკიცოს და შესაბამისი სასჯელი მიცეს მას. და თეატრ არ ჩაატაროს ეს ყველაფერი დარღვევებით, რომ მე ყველაფერი ეს გახდეს კიდე დაუჯდეს ძალიან ძვირი სახელმწიფოს და საზოგადოებას. როდესაც უამრავი ადამიანი გაჭირვებულია და ბანო მერაბიშვილს უნდა გადაუხადოს სახელმწიფო ფული და მის ორ ადვოკატს კიდევ. ეხლა წარმოიდგინეთ, არაორდინალური პარადოქსულ მდგომარეობაში იმყოფება ეს უსუსურობა ამ ხელისუფლების და მეტი არაფერი. დიახ, რაც შეეხება ჩემს შეკითხვას, ანუ თქვენი აზრით, თქვენც გაქვთ ესე იგი ეს მოლოდინი, რომ ევროპაში სულ უფრო ხშირად დიახ, რომ ევროპა, რა თქმა უნდა, ამ თემაზე მე უბრალოდ ერთი რამ, რომ მე შემოდა განცდა, რომ თვითონ ნაციონალურ მოძრაობას თილობდა ვანო მერაბიშვილი დაევიწყათ და ნაკლებად ესაუბრათ მასზე. უბრალოდ ბოლო პერიოდში თვალთ ქართულმა უცნებავ და მისმა ახალმა გუნდის წევრებმა დაიწყეს ვანო მერაბიშვილის ღვაწზე და მნიშვნელობაზე საუბარის, მე მგონი ყველას კარგად გვახსოვს და დაიწყებულ ადამიანთან მიმართებაში უფრო მეტი სენტიმენტები გამოხატეს და ძალიან სერიოზულ ეჭვბადებს ბუნებრივია ამ ორი ძალის ურთიერთთანამშრომლობაზე პირდაპირ გეტყვით და ეს ურთიერთთანამშრომლობა გულისხმობს იმას, რომ ერთმანეთი ასოცხლონ. ამიტომ ქართულოცნებას სტრატეგიულად ჭირდება ნაციონალური მოძრაობა როგორც წრისხატი და რა თქმა უნდა ნაციონალური მოძრაობა ჭირდება ქართული ოცნება ესეთი არაკვალიფიციური იმისათვის, რომ ეს ორი ძალა არსებობს ქვეყანაში და ამად გათქოს არავინ არ არის, რაც ფიქრობ, რომ ეს წარსულს ჩაბარდება ძალიან მალე და ამაში ხმათ ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ საზოგადოებას ჩვენ მოქალაქეებს ჭირდება კვალიფიციური, უკეთესი საქართველო, უკეთესი მთავრობა, უკეთესი ჯანდაცვის სისტემა, უკეთესი ეკონომიკური მდგომარეობა და ყველაფერი უკეთესი, რომელსაც დამდვილად იმსახურებს ჩვენი მოქალაქეები და ამ ქვეყნის გმადლობთ. გმადლობთ ზურაბ აბაშიძე, თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში. ახლა გადმო